გამარჯობა, ქალბატონეკა, გავრცელებული ინფორმაციით, თქვენ თითოეული პატრონის გამშობაში გაქვთ თანხა აღებული. თქვენ იმზანდებით. ამ შემთხვევაში მეკითხა და გისურვებთ გეკნება პასუხი. არა, ჯერ მაინტერესებს, ვინ გამოგაგზავნათ ამ ცრუ ინფორმაციით. რატომ ცრუ ინფორმაცია? ხომ ეს ინტერნეტში და ყველა ინფორმაცია პრესაჯი თუნდაც ავიღოთ. პრესაჯი არის ვანო მერაბიშვილის პირადი უწება. იქნებ განმიმარტოთ. თქვენ მითხარი წყარო. რას ვქვია? დავდაგებთ მაგალითად წყაროშვილის. რატომ აღმოჩნდა თქვენ შვილის მიმართ კანონი? ას მობიერი არის. რომელი კანონი დაგმოჩენილი იყო მობიერი? რომელიც განხორციელდა, ასე ვთქვათ, როგორც ვიცით, სიტი კლუბში. რა განხორციელდა? ტყუილია. ეს თქვენ გაავრცელეთ ტყუილი ინფორმაცია. ეს თქვენ დაწერეთ სიცრუე. ეს არ არის ჟურნალისტიკა, რასაც თქვენ აკეთებთ. ეს არის სიცრუის ტირაჟირება. თქვენ ხართ დონაძის და ვანო მერაბიშვილის პირადი უწყება. აი, ესე იგი, თქვენ თანხა არ აგიღიათ, ასე თქვენ. თქვენ გაქვთ ეხა აღებული ამ კითხოს როსვამთ. თქვენ გაქვთ პირადად თანხა აღებული. ერთი წყარო დაასახელეთ, აბა ერთი საქმე მითხარ. ძალიან ბევრი. ერთი გვარი, გვარი, გვარი. ავიღოთ ნებისმიერი ინტერნეტი. გვარი დამისახელეთ. გვარი დამისახელეთ. ასე თქვენ ტელევიზია, რომელი ტელევიზია და რომელი ფეისბუქი? ნებისმიერი ტელევიზია. ვისგან გვარი დაასახელეთ? ნებისმიერი ტელევიზია. გვარი დაასახელეთ ვისგან თქო, რომელ საქმეზე? რომელ საქმეზე გეკითხებით, რომელ საქმეზე? ეს ჩაფარცხა, ასე ვთქვათ, სიტი კლუბმა, იმიტომ თქვენ შულს ეხება ამ შემთხვევაში საუბარი, თქვენ შულს ამ შემთხვევაში. იქ უამრავი ადამიანი იყო და ერთი მოწმე მოიყვა. იყო და ხო, არა, ბევრი ხალბატონი ავიღოთ, თუნდაც კადრებიც არის. ქალბატონი მეზობლები, ასე ვთქვა და სად არის კადრები? დევს თუნდაც დაგინიკოთ, არ არის პრობლემა. ეე, სად არის? ესე თქვენი ტყუილი ინფორმაცია, მე თქვენ ხართ. საერთოდ ტყუილი დამწარია ხოლმე, რავი, ესე ეს თქვენთვის არის შეიძლება. ვისთვის როგორ? ვერ დაგეთახმებით ამაში, იმიტომ რომ როდესაც არიღებენ ხოლმე. თქვენ მიჩეული ხართ, რომ თანხას იღებთ იმაში, რომ ავცელოთ ცრუ ინფორმაცია. ანუ მე თამაში ვთვლით ახლა, რომ თანხა გამყოფებში აღვლი. კარგი, და ბინძურ საქმეს აკეთებ ზევია. არ გაძანდობოდე. თანხას იღებთ კრელებისგან, დონაძისგან, მერაბიშვილისგან და ავცელოთ ამ. კარგით, კარგად ძანდობოდე.